Эстафета. Элена Билиходзис спортули ток-шоу. Эстафета. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. სარაგბო სამყარო სიახლეები დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. შემოგვიერთდით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ჩემი კოლეგა ზურაბ ქსოვრელი 240-91-92-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.gz-ზე გამოგვიგზავნეთ. საზოგადოებრივი რადიო წარმოგიდგენთ ელენე ბილიხოძის სპორტულ გადაცემებს. დილის სპორტი 8:05-ზე და 9:05-ზე. სპორტული ток-შოუ ესტაფეტა 19:15-ზე. სპორტის სამყაროში მიმდინარე მოვლენების შეჯამება ყოველი სამუშაო დღის ბოლოს 22:20-ზე. შაბათ-კვირას 22:00-ზე. Спорти. Საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ესტაფეტა. ზურა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მიუხედავად იმისა, რომ დღეს 8 მარტია და სრულიად სამყარო ქალთა დღესე იმობს, ჩვენ ვისაუბრებთ სპორტის იმ სახეობის შესახებ, რომელიც ყველაზე ვაჟკაცურია და რომლის თითეული მატჩის წინან თითეული რაღაც ინფორმაციის გავრცელებისას გაქვს ის განცდა, რომ ჩვენ ეს სახეობა კიდევ უფრო მეტად უნდა განვავითაროთ და ჩვენ აქ უნდა ვიყოთ პირველები. საუბარია რაგბიზე. მოდით თავდაპირველად აი ამ წინა სამატჩო განწყობის შესახებ ვთქვათ. რუსეთი ყოველთვის კრიტიკული მეტოქე ჩვენთვის. ეს არის მეტოქე, სადაც არის პასუხისმგებლობაც, განცდაც, სიამაყეც და ძალიან ბევრი სხვადასხვა ფაქტორი. წინა სამატჩო განწყობა და ეს მოლოდინი. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს, მოგილოცავთ პირველ რიგში ქალბატონებს, მიულოცავთ დღევანდელ დღეს და ის რომ დღეს რაგბიზე ვსაუბრობთ, რაღაც ერთგვარი ვფიქრობ ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ მორაგბეები არიან ის ადამიანები და ის გუნდი, რომლებიც დგანან ქალბატონების დამცველების რიგებში და მათი დევიზი არის ქალს ვინც დაუწყოს გინება, აბა თუ შეგვერკინებაო და აქედან გამომდინარე სრულიად ჩვეულებრივი ამბავი არის ის, რომ დღეს რაგბიზე ვსაუბრობთ. ეკუთვნით ამ ხალხს საუბარი 8 მარტსაც და ყველა დღესაც, თუმცა 8 მარტსაც განსაკუთრებით ამ მიზეზიდან გამომდინარე. რაც შეეხება რუსეთთან თამაშს და შეკითხვას, რუსეთთან თამაში გასაგები მიზეზების გამო თავის დროიდან, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან ჩამოყალიბდა ისეთად, როდესაც რუსულ კლუბს ეთამაშებოდა ქართული კლუბი, განსაკუთრებული ინტერესი იყო ხოლმე ამ თამაშის მიმართ და შემდეგ წლებში უკვე ამ სანაკრებო დონეზე გადაინაცვლა, რაც ძალიან კარგია სანაკრებო დონეზე გადანაცვლებას გულისხმობ. პირადად ჩემთვის, როგორც რაგბიში ამდენი წელი ჩართული ადამიანისთვის, წმინდა სპორტული თვალსაზრისით რუსეთთან თამაში უკვე საინტერესო აღარ არის, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, როგორც ჩვეულებრივი ერთი რიგით ქართველისთვის საინტერესო თამაშია და განწყობა არის ისეთი, რომ მე დარწმუნებული ვარ აი ამ ახალი გუნდითაც და ახალგაზრდა გუნდითაც, რომლითაც ჩვენ წლევანდელ ერთად ვთამაშობთ, წლევანდელ რაგბი ევროპის ჩემპიონატს. მოახერხებთ იმას, რომ ქართველი ერი კიდევ ერთხელ გაიხარებს და კიდევ ერთხელ იქნება ბედნიერი იმითი, რომ საქართველო ძლიერი არის რუსეთზე, თუნდაც სპორტის ერთ ამ სახეობაში. ანუ 15-15-ზე ჩვენ შეგვიძლია მათ წინააღმდეგ უფრო მეტის გამოვლენა. და ის ფაქტი, რომ თქვათ ეს შეხვედრა თბილისში გამართება, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტ დატვირთვას იძენს. დღეის მონაცემებით სავარაუდოდ 30,000-მდე ბილეთი უკვე გაყიდულია. საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი შეხვედრის პირდაპირ ტელერეპორტას პირდაპირ ეთერში შესთავაზებს ჩვენს გულშემატკივარს, რადიო 1 და რადიო 2 FM 102.4 და 100.9 მატჩის პირდაპირ რადიო რეპორტაჟს თავაზობს ჩვენს მსმენელს და თავად გულშემატკივარიც ალბათ უფრო მეტი პასუხისმგებლობით უნდა იყოს გამსჭვალული, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გვაქვს ამბიცია რომ ვითამაშოთ ექვსერზე და იქ ნებისმიერი უმნიშვნელო რაღაც ფაქტიც კი შეიძლება ძალიან ცუდად აისახოს სამომავლოდ. დიახ, რა თქმა უნდა, საინტერესო არის და ძალიან სასიხარულო არის ის ფაქტი, რომ საქართველოში უკვე სტადიონის პირთამდე გავსება იქნება ეს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონი, თუ ამ შემთხვევაში დინამო არენა. აღარ არის უკვე რაღაც განსაკუთრებული მოვლენა, ჩვეულებრივი მოვლენა არის.
მიუხედავად იმისა, რომ სპორტული თვალსაზრისით შეიძლება ამ კონკრეტულ რაგბისთან მიმართებაში რუსეთი ჩვენზე ბევრად უფრო დაბალი დონის გუნდი არის, კარგია, რომ 50,000 კაცი მივა ტრიბუნაზე და შეივსება, იმიტომ რომ ამით ჩვენ უნდა განვამტკიცოთ, ყოველ შემდეგ ჯერზე უნდა განვამტკიცოთ ის, რომ ქართველებს რაგბი გვიყვარს. დადიან ყველა თამაშზე სტადიონზე მაყურებლები, ივსება ყველა ის სტადიონი, სადაც ტარდება თამაში. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ როგორც ჩარშან რუმინეთთან იყო 50,000 კაცი, ეხლა რუსეთთან, იმიტომ რომ ეხლა რუმინეთს არ ვეთამაშებთ, ყველა თამაშზე სტადიონი შეივსოს პირთანდე, რომ დაინახოს თელმა მსოფლიომ, როგორ უყვართ საქართველოში რაგბი, როგორ აფასებენ რაგბის და რამხელა დიდი ინტერესია რაგბის მიმართ. ამის შემდეგ ისინი უნდა დაფიქრდნენ იმაზე, რომ წამგებიანი ვერაფრით ვერ იქნება საქართველოში მაღალი დონის თამაშების ჩატარება, თუნდაც იგივე 6 ერის პირველობაში ჩართვის პირობებში. რაც შეეხება გულშემატკივრის პასუხისგებლობას, ეს პასუხისგებლობა რამდენადაც მნიშვნელოვანია, ის რომ სოფლიოს დავანახოთ, როგორ გვიყვარს და რამდენი დავდივართ ჩვენი საყვარელი გუნდის საქომაკოდ, ასევე მნიშვნელოვანი არის დავანახოთ ისიც, რამდენად მაღალი არის ჩვენთან ქომაგობის კულტურა. ეს რა თქმა უნდა არ გულისხმობს იმას, რომ სტადიონზე უნდა იყოს ოპერასავით სამარისებული სიჩუმე, მაგრამ არსებობს ელემენტარული წესები, რომლის დაცვაც არის სავალდებულო. გასაგებია, ძნელია, რომ საბჭოთა კავშირის სიმძე ჩუმად იყო, მაგრამ ჯობია თუ დამიჯერებს მსმენელი და ზოგადად გულშემატკივარ, ჯობია ვიყოთ ჩვენ საბჭოთა კავშირის სიმძე ჩუმად და რუსეთს ძლიოთ თამაშით, ვიდრე თქვაც დანარჩენი მსოფლიოს თვალწინ თავი შევირცხვინოთ რაღაც ისეთი ქმედებით, რაც არ იქნება მოსაწონი და თვითონ ჩვენ თვითონვე არ გვესიამოვნება იმ ადამიანებს, ვინც რაგბის უკვე დიდი ხანია გულშემატკივრობს. რა იგულისხმება აქ? არამხოლოდ ვთქვათ იქ ჰიმზეს ტენა, ეს ყველაზე ისეთი პრობლემა არის კიდე. აუცილებელია, რომ არ ვაგინოთ და არ მივაყენოთ შეურაცხყოფა მეტოქის მოთამაშეებს, არ მოხდეს საგნების სროლა, არ იყოს გინება და ასე შემდეგ. და ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ განმეორდები დავიტყვი, ძალიან მკაცრად აკვირდება ვთქვათ საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენელი და შეიძლება ეს რაღაც ეტაპზე შემდგომ უკვე ერთ-ერთი უარყოფითი ფაქტორიც კი იყოს ჩვენი მორაგბეებისთვის. რა თქმა უნდა, არიან სოფლიოში ისეთი ადამიანები, განსაკუთრებით 6-ში, რომლებსაც ნებისმიერი მიზეზი იმისათვისაც კი, რომ ჩვენ გვითხრან, რომ აი თქვენ ესეთები ხართ და ამიტომ 6-იერი არ გეკუთვნით, ყველანაირ მიზეზს ეძებენ ისინი და ყველანაირ მიზეზს მოედებიან და აქედან გამომდინარე შეიძლება ესეც გახდეს ერთ-ერთი მიზეზი და ჩვენის მხრიდან ჩვენ მათ არ უნდა მივცეთ სალაპარაკო პირიქით. ჩვენ უნდა გავიხადოთ სალაპარაკო ის, რომ ვიკრიბებით ყველა თამაშზე 50,000 კაცი, ვქომაგობთ ჩვენ გუნდს და არა ვლანძღავთ მოწინააღმდეგე გუნდს, აი ეს იქნება ყველაზე სწორი პასუხი და დანარჩენს მე დარწმუნებული ვარ, ბიჭები მოედანზე გააკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ ნებისმიერი ქართველი ქომაგი, ვინც იქნება სტადიონზე, ვინც იქნება ტელევიზორებთან თუ რადიოებთან და ვინც მოისმენს ამ პირდაპირი მატჩის რეპორტაჟს, ან ვინც მეორე დღეს გაიგებს, გახარებული დარჩება იმ შედეგით, რომ შედეგსაც ჩვენი ბიჭები აჩვენებენ. ჩვენ ვისაუბრებთ რუსეთთან მატჩის იმ გაფართოებულ მატჩის წინ დასახელებულ იმ გაფართოებულ შემადგენლობაზე, რომელიც უკვე გამოქვეყნდა, მაგრამ მოდით თქვათ ესპანეთის გუნდთან ჩატარებულ თამაშზე იყო რაღაც პრობლემები და ეს პრობლემები თვალნათელია. დიახ, რა თქმა უნდა, იყო პრობლემები. ამ პრობლემებს ჩემი აზრი ასეთი, რომ არავინ არ უნდა გაექცეს და უნდა ვილაპარაკოთ იმ პრობლემებზე, რომლები პრობლემებით შეიქმნა, უნდა ვისაუბროთ ამ პრობლემების მოგვარების გზებზე, განსაკუთრებით მწვრთნელებმა და იმ ადამიანებმა, ვისი პასუხისგებლობაც პირადად არის ამაში. თუმცა ჩვენც როგორც გულშემატკივრები არ უნდა ვიყოთ იმ პოზიციაში, რომ მხოლოდ დავინახოთ ცუდი და მხოლოდ ვიყოთ კრიტიკულები. ესპანეთის ნაკრები ყოველთვის იყო ჩვენთვის უხერხული მეტოქე. ესპანეთის ნაკრებზე განსაკუთრებით გასულაზე დიდი ანგარიშით გამარჯვებები გვიჭირდა. ხშირ შემთხვევაში იქ სამწუხაროდ მარცხის განგვიცდია, სამჯერ დაუმარცხებულ ვართ, მათ შორის 2012 წელს ბოლოს. ესპანეთში სასიკეთო ძვრები არის რაგბის განვითარების კუთხით და ესპანეთის ნაკრები ბევრად უფრო წინ მიდის. ამ დროს ჩვენ ჩავედით ესპანეთში და ვეთამაშეთ ესპანეთის ნაკრებს მნიშვნელოვნად გადახალისებული შემადგენლობით და რაც მნიშვნელოვანია და ჩემი აზრით თვალნათელი იყო და სხვებსაც უნდა შეემჩნიათ ეს, განსხვავებული ტაქტიკით. ჩვენ არ გამოგვიყენებია ჩვენი უპირატესობები არც ერთხელ მთელი თამაშის განმავლობაში. საქართველოს ნაკრები მეტოქეს არ მიწოლია მოლით და არ მოუგია მოლით მანძილი.
არ ყოფილა შერკინებებში იმის თანაშემთხვევები, რომ შერკინება ბოლომდე წასულიყოს მიწოლაზე და მეტოქის ბოლომდე გადაქცევაზე და ამის ხარჯზე ჯარიმის გამომუშავებაზე. მაქსიმალურად ვცდილობდით, გვეთამაშა ხელდახელ, გვეთამაშა ღია რაგბი, რაც მწვრთნელის დავალება იქნებოდა, დარწმუნებული ვარ, და ეს მეტნაკლებად გამოგვივიდა. უფრო მეტად არ გამოგვივიდა, ვიდრე გამოგვივიდა, მაგრამ იყო ეპიზოდები, როდესაც გამოგვივიდა და იყო ძალიან საინტერესო ეპიზოდები შეტევებში და მე ვფიქრობ, ამაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ასევე უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმ ახალსახეებზე, რომლებიც გამოჩნდნენ და რომლებმაც ძალიან კარგად გაართვეს თავი და ითამაშეს. კიდევ გავმეორდები, არ არის ესპანეთის ნაკრები ის გუნდი, რომელთანაც თქვა შეგვიძლია თქვა, რომ რაღაც არანაირ ძალას არ წარმოადგენს. ესპანეთი არის ძალა, ესპანეთის ნაკრები იბრძვის წელს მსოფლიო თასის საგზურისთვის, წელს და გაისადაც გაგრძელდება ეს ბრძოლა, და ესპანეთის ძალა არის რეალური ძალა, რომლის წინააღმდეგაც განსაკუთრებით დებიუტანტებმა ძალიან კარგი თამაში აჩვენეს. და იგივე, აი, როდესაც ჩვენ საუბრობთ, თქვა, ესპანეთის ნაკრებზე, პირველ შეხვედრაში რუსეთის გუნდი საკმაოდ იოლად, მიუხედავად იმისა, რომ ანგარიში არ იყო ესეთი დიდი სხვაობა, შეიძლება ითქვას, რომ მაინც იოლად დაამარცხა, თქვა, მეორე დაპირისპირება კი რუმინეთთან იყო და რუმინეთი ფავორიტია უდაოდ, მაგრამ არ არის ის ხელწამოსაკრავი მეტოქი, რომელზეც, აი, როგორც თქვენ თავად თქვით, შეიძლება ეს ერთი ხელის მოსმი, თქვა. მე უყურე თამას რუმინეთთან, ესპანელების თამაშს, საკმაოდ კარგი შთაბეჭდილება დატოვა ეს ესპანეთის ნაკრებმა, ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა და ანგარიშშიც მაინდამაინც განსაკუთრებული სხვაობა არ ყოფილა, 10 ქულა წააგეს. 10 ქულა რაგბიში დიდი არაფერი ისეთი სხვაობა არ არის. და ნუ ამის შემდეგ ესპანეთმა კიდევ მოიგო თამაში და კიდევ ამბობ, რუმინეთთან ერთად ნომერი პირველი ფავორიტი იმისი, რომ მოხდეს ან პირდაპირ სოფლიო თასზე 2019 წელს, ან როგორც მინიმუმ ვითამაშოს შესარჩევი ტურნირი, არის ესპანეთი. რა საკმაოდ ძლიერი გუნდი არის შემიაზრით, ნუ რაც განაპირობა იმან, რომ ესპანეთში მიდგომა შეცვალეს. ესპანური ფესვების მქონე ფრანგი მოთამაშეები წამოიყვანეს და ესპანეთის ნაკრების შემადგენლობას თუ გადავხედავთ, როგორც ერთ დროს ჩვენთან იყო ხოლმე მთელი შემადგენლობის 80% როგორც მინიმუმ საფრანგეთში მოთამაშე კლუბებიდან იყვნენ, ახლა ასე არის ესპანეთში. ესპანეთის თამაში მე პირადად მომწონს იქიდანაც, მისი სტილიდან გამომდინარე, განსხვავებით ჩვენგან განსხვავებით, ისინი თამაშობენ გაშლილ რაგბს, ღია თამაში არიან, ძალიან სახიფათონი, შვიდკაც აყავს ძალიან ძლიერი, რომელიც რეგულარულად თამაშობს მსოფლიო სერიებში, ითამაშა ოლიმპიადაზე, ასე რომ ესპანეთის ნაკრებზე ის, რომ თქვათ, რომ ეს ხო ჩვენი დონის მეტოქე არ არის, განსაკუთრებით კიდევ ამბობ, გადახალისებული შემადგენლობით მე ვფიქრობ ძალიან დიდი შეცდომა იქნება. მოდით თქვათ, ჩვენს მიერ ჩატარებულ მატჩებზე პირველი შეხვედრა ბრიუსელში გაიმართა და ბელგიის გუნდთან 31-6 მოვიგეთ. დიახ, და როგორც ესპანეთთან, მე წეგანკები საუბრე ესპანეთის სიძლიერეზე და რაღაც მომენტებზე, რომლებიც დადებითი იყო ჩვენი გუნდის მხრიდან, ნაჩვენები ამ ესპანეთთან თამაში, მაგრამ ეს იმას აღნიშნავს, რომ საერთო ჯამში თამაშის ხარისხით კმაყოფილი დავჭი. კმაყოფილი დავჭი მე პირადად იმითი, რომ ჩვენ ესპანეთის ძლიერ გუნდს ჩვენი გადახალისებული შემადგენლობით კლასის ხარჯზე ვაჯობეთ და სადაც საჭირო იყო, როცა საჭირო იყო, იმ 20-წუთიან მონაკვეთში გავაკეთეთ ყველაფერი იმისათვის, რომ თამაში ჩვენ სასარგებლოდ შემოგვეტრიალებინა. ამის შემდეგაც ცოტა ვინერვიულეთ, მაგრამ ფაქტი, საბოლოოდ მაინც ტაბლოზე შედეგი ფიქსირდება და შედეგით ვფიქრობ, ყველანი კმაყოფილები უნდა ვიყოთ. თუმცა ესპანეთის თამაშის ხარისხის მსგავსად, თამაშის ხარისხი ვერ იყო კარგი ბრიუსელშიც. აქ უკვე რამდენიმე სხვა ფაქტორიც იყო, აქ ბელგიის სიძლიერეზე საუბარი არ არის, აქ საუბარია იმაზე, რომ როდ ამინდი და მოედნის მდგომარეობა იმდენად კატასტროფული იყო, რომ გაშლილი თამაშის ჩვენება ფიზიკურად არ გამოვიდოდა და როგორც შევძელით და რანაირად შევძელით, ამ მოგვიწია იმ ჩვენი ძალისმიერი სტილის გამოყენება და ამ ჩვენმა კიდევ უფრო გადახალისებულმა შემადგენლობამ, ვიდრე ესპანეთთან ყავდა, საბოლოო ჯამში მივახციეთ შედეგს და იქიდან ბონუს ქულით დაუბრუნდით. რუსთავში ჩატარებული მატჩი, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ქართული რაგბის კომაგისთვის, გადაცემის დაწყებამდე საუბრობდით, იგივე მეკოს ფაქტორი, მეასე მატჩი ნაკრებში და ძალიან ბევრი ის პოზიტივი, რომელიც იმ დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენა ჩვენი ბორჯღალოსნების კომაგმა. დიახ, რუსთავში ჩატარებული თამაში ჯერჯერობით ხარისხობრივად ამ სამი თამაშიდან ყველაზე კარგი იყო. ამის წინაპირობები, ახლა ბრიუსელს ვუ შევადარებთ, იყო ის, რომ ბევრად უკეთესი მოედანი, კარგი სათამაშო ამინდი და შესაბამისად გუნდსაც იმ გერმანიასთან
რომელმაც ერთი კვირით ადრე რუმინეთს ძლია და ორჯერ შემოუტრიალა 18 გულიანი ჩამორჩენა და ისე მოუგო. როგორც ესპანეთში, ასევე გერმანიაში ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ბოლო წლებში რაგბის განვითარებას, დიდი თანხები ჩაიდო და გერმანიის ნაკრების მუდმივად პროგრესირებს. ჩვენ მოახერხეთ ის, რომ გერმანიის ნაკრებს აი ესპანეთთან ნახსენები ლამას სტილში გაშლილი თამაშით რვალელო დაუდით თუ არ ცდები და საკმაოდ ისეთ სოლიდური სხვაობით დავამარცხეთ. რა ეს იყო სასიამოვნო ფაქტი და აუცილებლად რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო მეკოს ამბავი, რომელიც გახდა პირველი ქართველი, რომელმაც ჩაატარა თავისი მეასე შეხვედრა სანაკრებო და მე დარწმუნებული ვარ სულ მალე მას უკვე კიდევ ერთი შეუერთდება დავით გაჭარავას სახით. მოდით თქვათ ამჯერად უკვე რუსეთთან გამოძახებულ იმ გაფართოებულ შემადგენლობაზე. ეახ, რუსეთთან კარგია და მე მოხარული ვარ, რომ დარჩა ბირთვი ის, რომელიც იყო. მოხდა მცირე ცვლილებები, ამ ახალგაზრდებმა უფრო მეტი შანსი უნდა მიიღონ და უფრო მეტი თამაში უნდა ჩაატარონ ასეთ დონეზე. ესპანეთთანაც რამდენიმე ლიდერი დაგვემატა, ეხლა კიდევ სამი ადამიანი დაგვემატა, თუმცა არის ერთი გამონაკლისიც, შალვა მამუკაშვილის სახით, რომელიც სამედიცინო ჯოკერის სტატუსით მონპელიეში თამაშობდა და ეხლა სამედიცინო ჯოკერის სტატუსით ტულონში გადავიდა. ის აღარ გამოიძახეს ნაკრებში, მისცეს მას ტულონში წასვლის საშუალება და ტულონში წავიდა. დაგვემატნენ ზურაბ ჟვანია, მიხეილ ნარიაშვილი და მამუკა გორგოძე. როდესაც თბილისშია თამაში და როდესაც ზუსტად იცი, რომ ტრიბუნაზე 50,000 კაცი მოვა, როდესაც ყავს გუნჩი შენ მამუკა გორგოძე, რომლის ხილვის საშუალებას რეალურად ქართველ კომაქს სტადიონზე როგორ თამაშობს იმის ნახვის საშუალება აქვს სულ 2-3 ჯერ, ეს შანსი კომაგი იმსახურებს და უნდა მისცე და მე ვფიქრობ აქედან გამომდინარე მოხდა მამუკა გორგოძის დამატება იმისთვის, რომ ქართველმა კომაგმა ისე ამონსტორი დარწმუნებული ვარ მის გარეშეც რუსეთის ძლევა იოლად მოხერხდებოდა. მნიშვნელოვანი გაძლიერება არის მიხეილ ნარიაშვილი, რომელიც არის ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში თუ პირველი არა პირველ სამეულ პირველ ნომრებში მაინც აუცილებლად შედის. ეს თუ რამე შეიძლება კითხვის ნიშანი არსებულიყო, თუმცა მე ესეთი კითხვის ნიშანი გამვილ სამთამაშო ვერ დავინახე, შერკინებაში პრობლემა საბოლოოდ მოხსნის და ზურაბ ჟვანია, რომელიც ამ შემთხვევაში ფიქრობ ზურაბ ჟვანიას შეუძლია როგორც ბურჯათ თამაში, ასევე კვაჭათ თამაში ჩაანაცვლებს ზემოთ ნახსენებ მამუკაშვილს და ორ ნომერზე სავარაუდოდ ის ითამაშებს და ზურაბ ჟვანიაც იმ მოთამაშთა რიცხვს განეკუთვნება, რომლის გვარიც უკვე ქართველი კომაგისთვის დიდი ხანია ცნობილია, მაგრამ რეალურად ისიც არის ასე ვთქვათ მეორე ტალღის და ახალი თავობის წარმომადგენელი და ეს ბიჭიც აუცილებლად იმსახურებს შანსს, რომ უფრო მეტი თამაში ჩაატაროს ნაკრებში და კარგია, რომ მასაც მიეცემა თავის გამოჩენის შესაძლებლობა. მას უნდა ეთამაშა წინა თამაშებიც, უბრალოდ ტრავმის გამო ეს ვერ მოხერხდა და ეხლა უკვე შანსი ექნება და დარწმუნებული ვარ ზურა გაგვახარებს თავისი ჩვეული გაქცევებით, ბურჯისთვის უჩვეულო და თავისთვის ჩვეულო ჩეული გაქცევებით და მაყურებელი ნასემონები დარჩება. და ბოლო შეხვედრაზეც თქვათ, რომელიც 19-ში გამართება რუმინეთის გუნდთან სტუმრად და ეს შეიძლება ითქვას, რომ კიდევ ერთი ფინალური პაექრობა იქნება ფინალური რანგის და სტატუსის. დიახ, ბოლო წლებში ტრადიციად ჩამოყალიბდა ჩვენსა და რუმინეთს შორის წდება ხოლმე ამბავი. თუ რუსები დარწმუნებული ვარ არც ფიქრობენ იმაზე, რომ 15 წლიანი მარცხიანი სერია შეუწყდებათ, 15 წლიანი მარცხიანი, ანუ 15 წელი ზედ მარცხეკ დავკონკრეტდები, თორე 93 წლის შემდეგ რუსეთს ჩვენთვის არ მოუგეს, სულ 20 ჯერ აგვაქვს ნათამაშები. თუ ამ შემთხვევაში რუსებიც კი დარწმუნებული არიან იმაში, რომ ჩვენთან შანსი არ აქვთ ამ სერიის შეწყვეტის, რუმინელები ალბათ სადღაც მაინც ფიქრობენ იმაზე, რომ რაღაც შეიძლება მოხდეს, ამის მიზეზი და ამის საფუძველი აქვთ. თამაშობენ საკუთარ მოედანზე, საქართველოს ნაკრები თამაშობს არა უძლიერესი შემადგენლობით. მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო თამაში იქნება, რუმინელები თავისას ეცდებიან, მაგრამ ისევ და ისევ იმ რეალობიდან გამომდინარე რა ტემპებითაც საქართველოს ნაკრები წინ მიდის, მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო კიდევ ერთხელ შეძლებს იმას, რომ ეს 1000-ს შეინარჩუნოს და თავისი ჰეგემონია ამ ტურნირზე გააგრძელოს და კიდევ ერთხელ გახედოს
ევროპას და 6-ს და უთხრას, რომ აი ჩვენ აქ ისევ ისეთ ძლიერები ვართ და ხომ არ დაფიქრდებით, იქნებ რაღაც ხეირი თქვენს მიიღოთ ჩვენი კარგი თამაში. ვიდრე უპასუხებთ აი ამ ხომ არ დაფიქრების პრინციპით, რა უნდა შეიცვალოს, რომ ჩვენ იქ მოხვდეთ, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ჩემი კოლეგა ზურაბ ქსოვრელი და ჩვენ სარაგბო თემის სიახლეების შესახებ საუბრობთ. 240-91-92 კითხვას და მოსაზრებას რადიო 1 წერტილი ჯიზეველით. დიახ, ზურაბ, ძანეთ, აი რა უნდა შეიცვალოს და რა არის ეს მთავარი, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებამდე მიიყვანს ექვსიერის მესვეურებს? ჩვენის მხრიდან ძალიან ბევრი კეთდება საქართველოს ნაკრები, ფაქტია და ყველა ხედავს, რომ გრძელდება და საქართველოს ნაკრები ვითარდება და წინ მიდის. ძალიან დიდი გადაწყვეტილება აქვს მისაღები ამ შემთხვევაში 6-ს და სამწუხაროდ მათ გადაწყვეტილებაზე ვართ უმეტესად დამოკიდებული, თუმცა აი სწორედ თქვით ჩვენს და სწორედ აღნიშნეთ თქვენს, რომ ჩვენც გვაქვს კიდე რაღაცეები გასაკეთებელი იმისთვის, რომ ის 6-იერი კიდე უფრო მეტად დაინტერესდეს ჩვენით. ეხლა შეიძლება რაღაც დონეზე დაინტერესებული არიან, მაგრამ საპირისპირო სიძახიან და ეს მათი დაინტერესება კიდე უფრო, ეს მსჯელობა 6-იერის გაფართოებაზე კიდე უფრო უნდა გავზარდოთ და ის იმდენად ფართო მასშტაბიანი უნდა გავხადოთ, რომ თვითონ ისინი უკვე სხვა გზა აღარ დარჩეს და ის თუ აქამდე ჩუმად ფიქრობდნენ, უკვე თვითონაც მამაღლა დაიწყონ ფიქრი იმაზე, რომ ჯობია გავფართოვდეთ. ამისთვის მე ვფიქრობ, რომ რაც კეთდება იმის პარალელურად, ჩემი აზრით კიდევ მნიშვნელოვანია გაკეთდეს ის, რომ ქართული კლუბები ერთხელ და სამუდამოდ მოგვარდეს ეს ფინანსური პრობლემა და ჩაერთონ ევროთასებზე. მე არ გამიკვირდება, თუ 6-იერის წარმომადგენლები ჩვენ მოგვბრუნდებიან და გვეტყვიან, რომ რომელ 6-ზე გველაპარაკებით, როდესაც თქვენ ერთი კლუბი ვერ გაგიყვანიათ და ვერ თამაშობთ ევროთასებზე. ეს იქნება ჩემი აზრით მნიშვნელოვანი. აქ მხოლოდ და მხოლოდ ფინანსური პრობლემა, აზურა. ამ შემთხვევაში ქართული კლუბების ევროთასებზე ჩართვასთან დაკავშირებით არის მხოლოდ და მხოლოდ ფინანსური პრობლემა. ჩვენ განაცხადი, საქართველოს რაგბის კავშირის განაცხადი გაკეთებული აქვს ორ კლუბზე და მზად ვართ იმისათვის, რომ უკვე შემოდგომიდან, ამ წლის შემოდგომიდან, ორი ქართული კლუბი ჩაერთოს ჩელენჯ კაპის შესარჩევ ტურნირში, ანუ მესამე დონის ტურნირში, რომელიც იძლევა საშუალებას იმას, რომ უკვე შემდგომი გათამაშებისთვის კლუბი ყავდეს მეორე დონის ტურნირზე, ანუ ჩელენჯ კაპზე, სადაც მოგვიწევს თამაშები იმისთან გრანდებთან, როგორებს არიან ტოპ 14-ში მოთამაშე და ინგლისის პრემიერ ლიგაში მოთამაშე და პრო 12-ში მოთამაშე გუნდები. ამის გარეშე ფიქრობ იმათ ერთი, რომ სათქმელი ექნებათ. მეორე, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ჩვენს კლუბებს და ჩვენს მოთამაშეებს, რომლებიც საქართველოში თამაშობენ და ქართულ კლუბებში თამაშობენ, მიეცემათ მეტი საერთაშორისო თამაშების ჩატარების საშუალება და მეტი განვითარების საშუალება, რაც შემდგომში ისევ და ისევ გამოადგება საქართველოს ნაკრებს. მიეცემათ იმის საშუალება, რომ დახვეწო ხაზით თამაში, რაც ჩვენთვის სამწუხაროდ ჯერ კიდევ პრობლემა რჩება. მაგრამ წარმოიდგინეთ, ახლა როგორ ითამაშებდნენ იგივე კოშაძე, მათიაშვილი, ლიბარტელიანი, ის დებიუტანტი უკანა ხაზელები, ვინც ეხლა ჩვენ საქმეში ვიხილეთ, იქ გამოძახებული იყვნენ კიდე სხვებიც, თუ მათ ეკნებათ გამოცდილება იმისი, რომ რეგულარულად თამაშობდნენ უცხოური კლუბების წინააღმდეგ და იღებდნენ იქიდან მუდმივ პრაქტიკას სწრაფი თამაშისა. ეს დაეხმარებათ და ნაკრების თამაშებზე და შედეგებზე წაისახება, რაც შეიძლება ერთად ასზე და არ გჭირდება და ამ მეტოქეების დასამარცხებლად მაინდამაინც არ გჭირდება, მაგრამ ფაქტია, რომ ამ მხრივ სერიოზული პრობლემები გვაქვს ხოლმე ნოემბრის და ივნისის ტესტებში და ამ მხრივაც ჩვენ უკვე ბევრად უფრო წინ ვიქნებით, რა ეს იქნება დიდი ნახტომი. ამას გარდა მიმდინარეობს მუშაობა, ძალიან სერიოზული მუშაობა კიდე უფრო მაღალი დონის ტურნირებზე, ვიდრე წეღან ჩემს მიერ ნახსენები ჩელენჯ კაპი და მის შესარჩევი ტურნირია და ამის გაკეთება ჯერ არ არის მარტო ჩვენზე დამოკიდებული და მარტო ფინანსებზე, ბათაც უნდა მიიყვან გადაწყვეტილება, მაგრამ საუკეთესო შემთხვევაში თუ მოხდა და ქართული ფრანშიზი, ესე ვთქვათ, ერთგვარი ნაკრები, ერთგვარი ფორმაციის ნაკრები ჩაერთო ან პრო 12-ში ყოფილ კელტების ლიგაში, ან კიდე უკეთესი სუპერ რაგბიში, მაშინ იქ უკვე ზრდა იქნება ბევრად უფრო დიდი რა. მაშინ პირდაპირ ვიტყვი მე, რომ დაახლოებით 3 წელიწადში 6-ს ჩვენ რო საერთოდ ხმარ ამოვიღოთ ისეც, თვითონ გაუჩდება სურვილი იმისი, რომ ჩვენ მიგვიწვიოს 6-ში და დაგვამატოს. იმიტომ რომ პრო 12-ში თამაშობენ ის გუნდები, ის კლუბები, იმ ქვეყნის კლუბები და უძლიერეს კლუბები, რომლებიც 6-ში გამოდიან ინგლისის და საფრანგეთის გარდა,
სუპერ რაგბიში კიდე ბევრად უფრო ძლიერი გუნდები თამაშობენ და ბევრად უფრო ძლიერი ტურნირია ვიდრე ნებისმიერი ევროპული ტურნირი. ზურაი, ჩვენ საუბრობთ თქვათ ევროპულ რაგბიზე და მოდით თქვათ კიდევ ერთხელ ჩვენი ნაკრების მთავარ მწვრთნელზე, რომელმაც რაღაც სხვა და მისეული ხიბლი შემატა ჩვენს ქართულ რაგბის. რა თქმა უნდა, მილტონ ჰეიგსი. თუმცა ვიდრე მილტონზე ვისაუბრებთ, მსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობათ. ზურა. ბატონო. ერთი ასეთი შეკითხვა ახლა. იაპონიაში ეს 2018 წელს, ხო? 2019-ში. ა? 2019. ა, 19-ში. ხო. ნუ რა თქმა უნდა, ახლა ჩვენი მამუკა იქნება რიგში და ითამაშებს ყოველთვის, მაგრამ აი შემდეგ რამე ყური ხო არ მოგიკრა სხვა რაპირეს დასვლას. უკვე წლოვნება თავის აშვება. მამუკა გორგოძეზეა საუბარი, ხო? დიახ. კი ბატონო, დიახ, ძანეც. სამწუხაროდ ასაკიდან გამომდინარე, მამუკა წელს 33 წლის გახდება, 2019-ში შესაბამისად ის უკვე სოფლიო თასზე თამაშის პერიოდში იქნება 35 წლის. რაგბი სპორტია, დინამიური სპორტია და ასაკს თავისი მეაქვს და სამწუხაროდ 2019 წლის შემდეგ მამუკა გორგოძე ჩვენს ნაკრებში არ იქნება და აი ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენს წიაღში, ჩვენს ნაკრებში გაიზარდონ სხვა მამუკა გორგოძეები, ასე ვთქვათ რა, მისი დონის იდეალურ ვარიანტში მისი ან უკეთესი დონის მოთამაშეები, დარწმუნებული ვარ მამუკა არ მიწყენს და თვითონაც გაუხარდება თუ მისი და მასზე უკეთესი მორაგბეები საქართველოს ნაკრებში გამოჩნდებიან. ამიტომ არის მნიშვნელოვანი და კარგია რომ გარკვეული ბიჭები მონახაზზე ამისი არის კარგი ბიჭები მოდიან და მათ შეუძლიათ რომ ლიდერის ფუნქციები იტვირთონ. მობილური გვირეკავს მსმენელი, გისმენთ, გამარჯობა. სამაუში დონეს. მოგესალმებით. გამარჯობათ. ეს ლევია ჩვენი რაგბისტები ნამდვილად ცეცი ხაროს ყვანიჭებენ და გვახარებენ, მაგრამ ბატონღაც ისე მგონია ამ სამი თამაში ხარ რაც იყო ერთად ასე რომ თითქოს ნახევარი ძალით თამაშობენ და თითქოს მოთელვაზე გადიან და თითქოს რაღაც ესეთი ღიმღამი აღარ არის ამ თამაში რა. მე ამით ჩვენ ბიჭებს ერთ დავაკვირდებ. პირიქით ამის იმის თქმა, იმიტომ რომ მათ მეტი ჯახი, მეტი სისხლი, მეტი გულსირბილი, მეტი ბრძოლა წადიათ რაც იმ ექსერსში სადაც ამხრებულობენ და ხო და აქედან გამომდინარე გასაგებია რომ სოფიოთასზე გასულები ვართ. ანუ ამბიციას არ აქვს დასახული მიზანი, თქვა სოფიოზე უკვე გასასვლელი მაშინ სხვა მიზანი მოხდა. ანუ თამაშობთ უმიზნოთ რა, ასე რომ თქვა ცოტა უხეშად და ხوارჯობია დავისახოთ ამის გამო ესეთი მიზანი. არც ერთი ქულა ჩვენს კარებში არ გაუშვათ და რა შეიძლება დიდი ქულით მოიგოთ. ანუ ამით დაცვასაც გავაძლიერებთ და თავდასხმაში წავთამაშდებით, თორე ისეთი შეტაბეშტილება რჩება რომ ჩვენი ბიჭები ხაძლიერები არიან სხვა საშედარებით და უცდიან უდის იქნება შერკინება რომ იოლად გავიდონ ხოს და ამ ხალხს მეტი ბძოლა ჭირდება და იქნებ რაღაცა რა ვიცი 6 ერი აღგებულობს და როგორ იქნებ ეს საქმე. ალუთ გასაგებია, დიდი მადლობა ძალიან ცურა. მიზანად იმის დასახვარო რა, ქულა არ გაუშვათ. კი ბატონო, მიზანი მიზანია, მე ვფიქრობ რომ კარგი იქნებოდა თუ ჩვენ წლევანდელ 1000-ს დავამთავრებდით ისე რომ ლელო არ მიგვეღო, ერთი წელი გქონდა ესეთი რომ მხოლოდ ერთი ლელო მივიღეთ, დანარჩენი თამაშები ულელოოთ ჩავამთავრეთ და იმის ერთადერთი ლელო წელს სამწუხაროდ ერთი ლელო უკვე გაუშვით ესპანეთისგან. ანუ მეც ფიქრობდი ჩემს თავში რომ მიზანი იქნებოდა ის და საუკეთესო ვარიანტი იქნებოდა ის თუ ლელოს გაუშვებლად მოვიგებდით წელს 1000-ს. რაც შეეხება ყველა მეტოქის დიდი ანგარიშით დამარცხებას, ჩვენ დასაწყისში და წერემ საუბრობდით იმაზე რომ ეს 1000-ი გამოყენებული იქნა ნაწილობრივ დიდწილად იმისათვის რომ გამოცდილიყვნენ ახალი მოთამაშეები. როდესაც ახალი მოთამაშეების ინტეგრირება ხდება, მაშინ რაც შეიძლება დიდი სხვაობით მოგებაზე ფიქრი შეიძლება თვლად ისე კარგად არ გამოვიდეს როგორც საჭირო არის. აი იგივე ეს კითხვიდან გამომდინარე რა, პასუხით საპირისპირო გამოდის, შენ თუ თავიდანვე დაიწყე ფიქრს იმაზე რომ რაც შეიძლება დიდი სხვაობით მოუგო მეტოქეს, გამოდის რომ მეტოქეს პატვირს არცებ და მას არ თვლი ტოლსორად, რაც დაწილობრივ შეკითხვაში იყო რომ ჩვენ გავდივართ უღიმღამოდა თამაშობთ. მე უღიმღამობას ვერ დავარქმევდი ამას, მე დავარქმევ ამას გამოცდას. გამოცდის ვარიანტში გავდივართ ჩვენ, რაც ვახსენებ თავიდან ესპანეთთან.
არ გამოვიყენეთ საერთოდ შერკინება და ძალისმიერ თამაში, მაქსიმალურად ეცადეთ, მოლი საერთოდ არ დაგვიყენებია ესპანეთთან, ეცადეთ თამაში გაგვეშალა. ანუ მწვრთნელი ცდილობს, რომ დაიხვეწოს გაშლილი თამაში. ბელგიასთან უბრალოდ ფიზიკურად ეს არ გამოვიდოდა. გერმანიასთანაც ლელუები ძირითადად დაიდო გაშლილი თამაშით, საკმაოდ ლამაზი ლელუები გამოვიდა. დიდი ანგარიშით მოგების მიზნად დასახვა, მე ვფიქრობ, ესე არ გამოვა რა. მაშინ თუ ვითამაშებთ ჩვენ პირველი და უძლიერესი შემადგენლობით, კი ბატონო, თავისთავად მოვა ის, რომ მოვიგებთ დიდი სხვაობით, მაგრამ არ გაიზრდება შეცვლა, არ გაიზრდებიან თაობები, რომლებსაც ექნებათ საერთაშორისო თამაშების გამოცდილება. მოდით ვთქვათ, რადგან ჩვენ თაობაზე ვსაუბრობთ, ჩვენს 20 წლამდელებზე, რომლებიც დღეს მიემგზავრებიან ფაქტიურად ხვალგამთენიისას. 20 წლამდელები არა, 20 წლამდელები შვიდკაცა ნაკრები გაემგზავრა. შვიდკაცა ნაკრები გაემგზავრა დღეს. თუმცა 20 წლამდელებიც ემზადებიან საკმაოდ პრინციპულად, კი ბატონო. შვიდკაცა ნაკრები დღეს მიემგზავრება სამხრეთ აფრიკაში შეკრებაზე. თქვენ სწორედ თქვით, იმიტომ რომ შვიდკაცა ნაკრები დაკომპლექტებული არის ახალგაზრდა მოთამაშეებით ძირითადად და შვიდკაცა ნაკრებზე ბოლო დროს უკვე სერიოზული ყურადღება ექცევა, სერიოზული მუშაობა მიდის იმაზე, რომ რაღაც უკეთესად შეიცვალოს. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ შვიდკაცაში თვალთ კარგად საქმე არ ქონდა და ვერ მიგვდიოდა, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ იგივე რუსეთში, ესპანეთში, გერმანიაში, ბელგიაში, ანუ იმ ქვეყნებში, რომლებსაც ჩვენ 15 კაცა რაგბის თავისუფლად უგებთ, შვიდკაცა ნაკრებებს ძალიან დიდი ყურადღება ექცევა და შვიდკაცა ნაკრებებთან ასეთი უპირატესობით და ასეთი წარმატებული თამაშით ვერ დავიკვეხნით. ჩვენი შვიდკაცა ახლა მიდის სამხრეთ აფრიკაში, აკადემიაში, სადაც ვარჯიშობს და ემზადება სამხრეთ აფრიკის ნაკრები და სამხრეთ აფრიკის ნაკრებმა წელს ჩატარებული მსოფლიო სერიებიდან ერთის გარდა ყველა მოიგო, ანუ იმ აკადემიაში მიდის, სადაც ჩემპიონები აღიზარდნენ და დარწმუნებული ვარ, იქიდან ძალიან ბევრ სასიკეთო რამეს ჩამოვიტანენ. და შვიდკაცას წლევანდელი წელი არის უმნიშვნელოვანესი, გარდა იმისა, რომ ჩვენ ევროპის გრან-პრიზე ტრადიციულად თამაშობთ ხოლმე იმისათვის, რომ ჰონგ-კონგის საგზური მოვიპოვოთ, სადაც ჰონგ-კონგში უკვე თავის მხრივ თამაშდება მსოფლიო სერიის საგზური. წელს რაგბი ევროპის გრან-პრი არის შვიდკაცაში მსოფლიო თასის შესარჩევი ტურნირი და მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს შვიდკაცა ნაკრებმა ისე როგორც განვლილ 4 მსოფლიო ჩემპიონატზე 2018 წელსაც შეძლოს და ითამაშოს მსოფლიო თასზე. ანუ ჩვენ 15 კაცასგან განსხვავებით, რომელსაც 2019-ში მსოფლიო თასი განაღდებული აქვს, შვიდკაცას წელს მოუწევს დიდი ბრძოლა იმისათვის, რომ 2018 წელს ტრადიცია გააგრძელოს და ითამაშოს მსოფლიო თასზე შვიდკაცა რაგბში. ჩვენს 20 წლამდელებზეც ვთქვათ. დიახ, 20 წლამდელებმა ერთი დიდი და მნიშვნელოვანი შეკრება დაასრულეს უკვე იანვრის ბოლოს. მარტში რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი იგეგმება მოკლევადიანი შეკრება 20 წლამდელების და აი უკვე შემდგომ პერიოდში იწყება ძალიან საინტერესო. აპრილში საქართველოში ჩამოდის სამხრეთ აფრიკის გუნდი, რომელიც ჩვენს არანაკრები ერთ-ერთი პროვინციის, ერთ-ერთი აკადემიის 20 წლამდელთა გუნდი ჩამოდის, რომელიც ჩვენთან გამართავს სამ თამაშს და აი ამ წინა პერიოდში დაიწყება და ესეც სამი თამაშიც მიებმევა, ამ გენერალური მოსამზადებელი პერიოდი იქნება იმ უმნიშვნელოვანესი ტურნირისთვის, რომელსაც პირადად მე აი მთელი იმითი ველოდები. საქართველოში პირველად ნებისმიერ სპორტულ სახეობაში გამართება მსოფლიო ჩემპიონატი, უმაღლესი დონის ტურნირი. ამ დონის ტურნირისთვის ჩვენ არასოდეს არ გვიმასპინძლია და როდესაც საუბრობდით ჩვენ მნიშვნელობაზე რუსეთთან გულშემატკივრის ქცევის, რუსეთთან მასპინძლობის სტადიონზე ხალხის რაოდენობის მისვლის, იქნებოდა ამაზე დამოკიდებული 6-ერის ჩვენ და მე ყურადღება, ფიქრობ, რომ ეს 20 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატი უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის ამ კუთხით. ჩვენ თელ მსოფლიოს უნდა დავანახოთ ის, რომ შეგვიძლია უმაღლეს დონეზე თამაშების და არამარტო თამაშების, ამხელა მასშტაბური ტურნირის მასპინძლობა. აქ იქნებიან ჩამოსული იმ 6-ერის 20 წლამდელთა ნაკრებებს. მათ თავისი თვალით უნდა ნახონ, თუ როგორ უყვართ საქართველოსი რაგბი, რა დონეზე არის საქართველოსი რაგბი და რა თქმა უნდა სპორტულადაც ჩვენ უნდა დავამტკიცოთ ის, რაც შარშან შევძელით, უნდა შევინარჩუნოთ ადგილი ამ 12 ელიტარულ გუნდში
და ამით უნდა მოხერხდეს ის, რომ გაგრძელდეს უწყვეტობა ნაკრებში შევსების თვალსაზრისით. ანუ არის რეალურად ეს შანსი, რომ ეს უწყვეტობა გაგრძელდეს? ამის შანსი მე ვფიქრობ, რომ არის. 18 წლამდელთა ნაკრებს ახლა სულ მალე, აი როდესაც ჩვენ საუბრობთ ეროვნული ნაკრების წარმატებაზე, არ გვახსენდება ხოლმე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. კი ბატონო, ბიჭები მიდიან საფრანგეთში, საფრანგეთში იძენენ დიდ გამოცდილებას ასეთ მაღალი დონის თამაშების და აქედან გამომდინარე მე აჩვენებენ იმ თამას, რასაც ჩვენ ახლა რეალურად ხედავთ. მაგრამ მანამდე ეს 18 წლამდელთა ნაკრებები ბოლო 6 თუ 7 წელი თუ არ ვცდები, 18 წლამდელთა დონეზე 6-მა ერმა კარი გახსნა და ჩვენ გვიწევდა ყოველ წელს 18 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატზე თამაში ამ 6 ერის წარმომადგენლებთან. ამ ჩვენი დონე მნიშვნელოვნად აწია იმას აქში, რა თქმა უნდა, ის ბიჭები იმას აქში შეეჩვენენ იმას და დაინახეს ის, რომ შეიძლება ამ გუნდებთან თამაში ტოლსწორად. ჩვენ შევძელით და შარშან წინ ვითამაშეთ 18 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატის ფინალი, რომელშიც ფინალამდე დავამარცხეთ იტალიის და ირლანდიის ნაკრებები. მერე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენ თამაშობდით 20 წლამდელთა ალაფას, შემდეგ უკვე შარშან ვითამაშეთ 20 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატი ინგლისში, სადაც ასევე უმაღლესი დონის გუნდებთან ვითამაშეთ ირლანდიას, უელსს, იტალიას, ახალი ზელანდიის ნაკრებს, საფრანგეთს. ანუ ამ ბიჭებმა შეიძინეს უდიდესი გამოცდილება აქაც. აი ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ აი ამ თაობამ, ეხლა ვინც არიან 20 წლამდელთა ნაკრებში, შემდეგ თაობას შეუქმნა პლაცდარმი იმისი, რომ კვლავ ითამაშონ უმაღლეს დონეზე და კვლავ შეიძინონ ის გამოცდილება, რაც უკვე ამათ მემკვიდრეობით წინა თაობამ დაუტო. ეს გარანტი იქნება იმისი, რომ საქართველოში უწყვეტობა გაგრძელდება და პარალელურად, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ჩვენი დონის ეროვნული იქნება ეს თუ ასაკობრივი ნაკრების წარმატება, იწვევს იმას, რომ საქართველოში რაგბის მიმართ ინტერესი იზრდება, უფრო მეტი ბავშვი მიდის რაგბიზე, როდესაც იზრდება მოთამაშთა რაოდენობა, პარალელურად იზრდება მწვრთნელთა რაოდენობაც და კვალიფიკაცია მაღლდება და 60 ბავშვიდან თუ ხდებოდა ადრე არჩევა 18 წლამდელთა ნაკრებისთვის კანდიდატები, წელს 18 წლამდელთა ნაკრებმა 350 ბავშვიდან შეარჩია საუკეთესოები და აქედან შერჩეული ბევრად უკეთესი გუნდით მიდის უკვე ევროპის ჩემპიონატს. ეს ბირთვი ძირითადად თბილისზე მოდის თუ მაინც რეგიონებშიც არის ჩართულობა? ამ შემთხვევაში ხდება ასე. საქართველოში უკვე ფუნქციონირებს და საკმაოდ კარგად მუშაობს ჩემი აზრით საქართველოს რაგბის კავშირის აკადემია, რომელსაც აქვს ძირითადი ბაზა არის აქ თბილისში და აქვს ფილიალი ქუთაისში. ქუთაისი მუშაობს დასავლეთ საქართველოზე და დასავლეთ საქართველოში მცხოვრებ ბავშვებზე, თბილისის მუშაობს აღმოსავლეთ საქართველოზე. კვირაში ორჯერ უტარდებათ ვარჯიშები იმ ნიჭიერ ბავშვებს, რომლებიც გამორჩეული არიან თავიანთ ასაკებში. ეს აკადემიაში ჩართულობა იწყება თუ არ ვცდები 14 წლიდან და გრძელდება 18 წლამდე და ეს უკვე მნიშვნელოვანია. ისინი მაღალი დონის სპეციალისტების მეთვალყურეობის ქვეშ არიან, ხვეწენ საკუთარ ოსტატობას და უკვე საერთო ჯამში, ანუ ორივე, როგორც დასავლეთიდან, ასევე აღმოსავლეთიდან თავს იყრის. მე ეს ერთი ძალიან დიდი ინფორმაცია უკვე მთავარი ცნელების ხელში და მათ უკვე საუკეთესოების შერჩევის საშუალება ეძლევა. და ძალიან კარგია და მისასალმებელი, რომ თავად რაგბის კავშირის ზრუნავს, რომ ეს მწვრთნელთა განათლება უფრო მეტად გაიზარდოს, უფრო მეტი წარმატებული მწვრთნელი იყოს ჩვენთან და თუნდაც ეს ფაქტი, რომ ყოველწლიურად და ყოველდღიურად ტარდება, ვთქვათ, მსგავსი სემინარები, ძალიან ბევრის მთქმელია, თუმცა ვიდრე ამ მის შესახებ ვისაუბრებთ, მსმენელი გველოდება გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობათ, ქალბატონო, ჩვენს თუმას მოესალმები აგრეთვე. გამარჯობა. დიდ დღესაც დავს. მადლობა, მადლობა ბატონო, გაიხარე. დიდი მადლობა. და ქართული სპორტის საიმედოთ და მის ერთის განგებ ხორცელებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მე მაქვს შეკითხვა ასეთი, აი არ ამიმერულები ასეთ თამაშს ცოტა გვიან შევეცებოდიშ ვითხო. ესა, ესპანეთს თამაში მოხედოლობაში. აი ჩვენი ისა მორკინალები რატომღაც რა იყო, თქვენ გისმენდით ახლა, მაგრამ ესე გამოკვეთით არ გიქვიათ რა. მელოდი ძიდ ოპერაციებს და არ იყო ეს რაღაც გარკვეულ მომენტებს ჩიტვის თანაბარი იყო გონი და რაში არ საქმე და სამსო ჟვანი ახალი მას შემოიტანს გუჩი და გისურვებთ წარმატებას, კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ბრძანეთ ზურა.
კი, ახ ამაზე არაუშავს მე რა რომ სმენელი გვიან შემოგვიერთ და ჩვენ შეგვიძლია გავიმეოროთ და ვთქვა. კი ბატონო. ჩემი აზრით და მე როგორც დავინახე ეს ჩვენ არ ვეცადეთ აი ამ უპირატესობის ისე გამოყენებას როგორც შეგვეძლო რომ გამოგვეყენებინა გამომდინარე იქიდან რომ აქცენტი გაკეთ და უფრო გაშლილ თამაშზე, ღია თამაშზე და არა იმაზე რომ მეტოქე ძალით დაგვეჩაგრა და აქედან გამომდინარე მოგვეგო სიტყვაზე 40 გულის სხვაობით. მე ვფიქრობ სწორი იყო, იმიტომ რომ ესპანეთის ნაკრებთან 40 გულის სხვაობით მოგება ამ შემთხვევაში. არ მოგცემდა მაინდამაინც ბევრს არაფერს. იმასთან შედარებით, რაც მეორე მხარეს იყო, რეალურ სათამაშო სიტუაციაში საკმაოდ ძლიერ ესპანეთის ნაკრებთან ხაზის მოთამაშეებმა და არა მარტო მათ, იგივე მორკინალებმაც გაშლილ თამაში მიიღეს ძალიან დიდი პრაქტიკა. კიდევ ვიმეორებ, იყო ძალიან ბევრი შეცდომები. ალბათ 30%-ად თუ შესრულდა ის, რაც შესრულდა და დიდი ნაწილი ვერ შესრულდა, ძალიან დიდი იყო ტექნიკური წუნი, თუმცა ცდელობა იყო, როცა გამოვიდა ყველაფერი ლელოებიც ვიხილეთ, საკმაოდ ლამაზი ლელოები და ასე უნდა გაგძელდეს. მოთამაშე არიზდება ვარჯიში, მოთამაშე იზდება თამაშში და როდესაც ცდილობ შენ რომ ესე ითამაშო, შეიძლება ერთხელ ორჯერ სამჯერ არაფერი არ გამოგივიდეს. კარგია და სწორია შენთან შედარებით სუსტებთან როცა ცდი ამ ამბავს, შემდგომში მე ვფიქრობ რომ აუცილებლად გამოგვივა და ბევრად უფრო უკეთესი თამაში იქნება, როგორც აი თქვა რომ გავიხსენოთ შარშანდელი თამაში რუმინეთის ნაკრებთან, ჩვენმა ნაკრებმა აჩვენა ძალიან ლამაზი, გაშლილი, ღია თამაში იქ, ნუ რა თქმა უნდა ჩვენი შერკინების და ძალის მერ თამაშს უპირატესობას გამოვეყენეთ, მაგრამ ლელოებს თუ გავიხსენებთ, გაშლილ თამაშიც ძალიან ისეთი ლამაზი და დინამიური თამაში გაჩვენეთ და ძალიან ლამაზი და კარგი ლელოებიც გავიდა. ასე უნდა დაიწყოს, მე ვფიქრობ რომ სწორი მიმართულება არის აღებული და მეორე უნდა მივიდეთ იქ, რომ მსგავსი სტილით ვეთამაშოთ ჩვენზე უფრო ძლიერ გუნდებსაც. და ჩვენ საუბრობდით მოწურთნელებზე. დიახ, ეს მნიშვნელოვანი არის გამომდინარე იქიდან, რომ რაც წეგანო ახსენეთ, საქართველოში ჩემ და საბედნიეროდ და ბევრის გასახარად რაგბისადმი ინტერესი იზრდება. სულ უფრო ბევრი მოზარდი მიდის და სულ უფრო ბევრი ბავშვი მიდის რაგში ჩასართველად და იმისათვის რომ ამ ბავშვებმა მიიღონ შესაბამისი ცოდნა და შესაბამისი სწავლა, იმ საფუძველი ასე ვთქვათ, აი წეგარაზეც საუბრობდით, რაც კარგად არ გამოგვდის და ეს გაშლილი თამაში არ გამოგვდის კარგად, ძალიან დიდ წილად იმის დამსახურებაცაა, რომ ჩვენ ბავშვებს იმ პერიოდში, როდესაც ესენი ბავშვები იყვნენ, ბავშვთა გუნდებში თამაშობდნენ, არ ქონდათ აი ეს შესაბამისი ცოდნა მიღებული და მე დიდობაში ძალიან ძნელია ისწავლო ის, რაც ბავშვობაში უნდა ისწავლო. ეხლა საჭირო არის რომ იყვნენ კვალიფიციური მწვრთნელები, აქ გათვლა არის იმაზეს რომ ეს კვალიფიციური მწვრთნელი არ შეიძლება რომ ერთი მაღალი დონის მწვრთნელი რამდენადაც ძლიერი არ უნდა იყოს ას ბავშვს ერთდროულად ვერ ასწავლის. უნდა იყოს მწვრთნელების შესაბამისი რაოდენობაც რომ ერთ მწვრთნელზე თუ არ ვცდები დაახლოებით 15 ბავშვი უნდა მოდიოდეს. ამ შემთხვევაში რეალობა ცოტა სხვანაირი არის, ერთ მწვრთნელზე ალბათ 50-60 ბავშვი მოდის და მწვრთნელთა განვითარება და მწვრთნელთა განათლება, ზოგადად სარაგბო განათლება ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენ უფრო წინ წავიდეთ. თუ შევხედავთ ჩვენ სხვა ქვეყნებს და თუ შევხედავთ ჩვენ მათ ეროვნულ ნაკრებებს და წამყვან კლუბებს, უკვე ყველაფერი არის რაღაც აი უმაღლეს გათვლებზე და უმაღლეს მეცნიერულ დონეზე ასული და ეს არის განათლების შედეგად მიღწეული და კარგი იქნება ჩვენც თუ აი ამ კუთხით დავეწევით, იმიტომ რომ მე მათთან თამაში გაგვიადვილდება. რა შეეხება ჩვენი ეროვნული ჩემპიონატი? ეროვნული ჩემპიონატი გადადის უკვე საინტერესო ფაზაში, რეგულარული პირველობის დასრულებამდე სულ 3 ტური დარჩა. დაძაბული არის სიტუაცია, შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, იმიტომ რომ მოწინავე 6-ეულისთვის 7 გუნდი იბრძვის, მოწინავე 6-ეული თუ მსმენელმა არის ის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ შემდგომ 6 საუკეთესო გუნდი რეგულარული პირველობის შემდეგ ჩემპიონობისთვის აგრძელებს ბრძოლას. ამ ეტაპზე ჩემი გადასახედიდან ძალიან რთულია იმის თქმა, თუ ვინ შეიძლება გახდეს საქართველოს ჩემპიონი. 6-ვე გუნდი საკმაოდ ძლიერია იმისათვის, რომ შეძლოს ერთი კონკრეტული თამაშის მოგება და ნაბიჯის გადადგმა ჩემპიონობისკენ და მე რა თქმა უნდა იმ ფინალში და გადამწყვეტ თამაშიც მოიგოს ჩემპიონობა. ჩვენს მიერ ცოტა ხნის წინ ნახსენები ორი გუნდზე გაკეთებული განაცხადიც, მე ვფიქრობ რომ დამატებით ინტრიგას და ინტერესს აძლევს ჩვენს ჩემპიონატს. თუ მოხერხდა
სამწუხაროდ კერძო სექტორი ნაკლებად არის დაინტერესებული და თუ მოხერხთ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან ევროთასებში ჩართვისათვის საჭირო თანხის გამოყოფა, მაშინ უკვე აი ამ ორ გუნდს, წარმატებულ გუნდს ექნება შანსი იმისი, რომ ითამაშოს. ჯვირადღირებული ფუფუნებაა, რომ ჩვენმა ქართულმა კლუბმა ითამაშოს ევროსარბიელზე. არც ისე, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, დაახლოებით 350,000 ჯდება წელიწადი, რომ ქართულმა კლუბმა ითამაშოს ჩელენჯ კაპის შესარჩევი ტურნირი. კლუბმსმენელი გისმენთ გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. ბატონო, ის ზურა ესეთი. გამარჯობა. აი, შეიძლება ახლა დიდი 6 ტურნირი ოთარდება იტალია, საფრანგეთი და ისინი რა. აი, ჩვენი გუნდი რო თამაშობს ახლა ევროლიგაზე. აი, ყველა მიება სამ დიდი 6-ის კლუბს და აი პირველი რვიანი პირდაპირ იჯდებოდეს სოფლიო ჩემპიონატზე. არა ახლა ისე როგორ ჩვენი არის, აი ახლა ჩვენაც კი ახლა გარანტირებული, მაგრამ საერთო მიწი რა, არქიტექტურული მოდელი. აი, რომ მიებდება ახლა ყველა რუსეთი ჩვენ ეს გერმა ვინთავართ რა, რო იყვია და მეც და აი პირველი და ძალაუნებურად ესე იგი უფრო მეტ პრაქტიკასაც შეიძენ აი ახლა ამ ძლიერებთან და თამაში და ამ ჩვენთან ვის ჩვენ ჯგუფში ვინც თამაშობს იმას ხო მაინც უგებდეთ ახლა ნუ წინარიან ახლა დაუჟამიზეთ და მაშინაც მოუგებდეთ უფრო მეტ პრაქტიკასაც შეიძენენ ასე რომ ხა და მე უფრო კაი არი მსოფლიო ჩემპიონატისათვის და მეორე კითხვა კიდე ყველაზე მთავარი აი როდის იქნება მეტმაგდას ის დღე მომასარი ავსტრალიას აფრიკას და ზელანდიას საქართველოს რომ მოუგო და ყველაზე მთავარი აი იაპონიამ რომ მოუგო აფრიკას ეს შემთხვევითია აი ყოველთვის ამბობ არა საოცრება ის იქნება და იაპონია რომ გაგვდარიყო მსოფლიო ჩემპიონი ეს არის შემთხვევითი აი როგორია თქო რომ გაამართლა თუ როგორია თქო გასაგებია დიდი მადლობა ზურა მოდით უპასუხოთ ჩვენს მსმენელს პირველ შეკითხვაზე პასუხი მეც ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ 6-ზე ვიყოთ პირდაპირ მიერთებული და მიმული სამწუხაროდ ამას ვერც ჩვენ წვიტავთ და ვერც მსოფლიო რაგბი ვერ წვიტავს 6-ერი არის კომერციული და ჩაკეტილი ტურნირი სადაც თვითონ 6-ერი, ანუ მისი ხელმძღვანელი წვიტავს, ვის მიიღებს, ვინმე საერთოდ ათამაშებს თუ არა, როგორც თვითონ უნდათ ისე გადაწყვეტა. არის კომერციული ფულისზე და მოგებაზე გათვლილი ტურნირი. აქედან გამომდინარე, მათ არ ჭირდებათ არც საქართველოს, არც რუმინეთის და არც სხვა დანარჩენი, ვინც არ მოუტანს მოგებას. შეიძლება იქ იყოს ვიღაცა, ვთქვათ, ვინც მომგებიანი იქნება ფინანსური თვალსაზრისით, მაგრამ მისი სპორტული დონე არაკმაყოფილებს და აქედან გამომდინარე, მას ფიზიკურად ვერ ჩართავენ. არის კიდე მეორე მომენტიც რა, იგივე ინგლისს და საფრანგეთს არაფერში არ ჭირდება ბელგიასთან თამაში. ბელგიასთან თამაში მისთვის იქნება დროის კარგვა. ჩვენც კი ხანდახან ვიტყვით და ვფიქრობთ ხოლმე იმაზე, რომ რაღა გვინდა ამ ერთათასზე, ჩვენ ხო ამაზე ძლიერები ვართ და ну ჩვენ თუ ამას ვამბობთ, წარმოიდგინეთ ახლა როგორი მიდგომა ექნებათ ინგლისელებს, ფრანგებს და სხვა დანარჩენებს. ისინი ბევრად უფრო ძლიერები არიან და შესაბამისად ეს ცოტა ისეთ რთული საკითხი არის. რაც შეეხება მეორე კითხვას, მე ვფიქრობ, რომ არც ისე შორს არ უნდა იყოს ის დრო, როდესაც მოგებაზე პირდაპირ ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩვენ ტოლს სწორად ვეთამაშებით და უშანსოდ ნამდვილად არ ვიქნებით აი ამ სამხრეთელი გუნდების წინააღმდეგ, რომლებზეც წეღან იყო საუბარი. ეს განსაკუთრებით მაშინ გახდება უფრო მარტივი ჩვენთვის, თუ რაზეც გადაცემის შუაში დაახლოებით ვისაუბრეთ, ქართული კლუბების ნაკრების ფრანშიზის, ეგრეთ წოდებულის, მოხდება სუპერრაგბიში ჩართვა, სადაც ჩვენ მივეჩვევით და შევისწავლით იმ მაღალ ტემპზე თამაშს, რა ტემპიც იქ არის და რა ტემპითაც ეს სამხრეთელი გუნდები თამაშობენ. და მესამე საკითხი, იაპონიის ნაკრები, მე ამ შემთხვევაში ვერ დავეთანხმები მსმენელს, იაპონიის ნაკრებს სოფლიო თავზე ყავდა უმაღლესი დონის მწვრთნელი ედი ჯონსი, რომელიც ახლა ინგლისის ნაკრების მწვრთნელია. მან გააკეთა სწორი გათვლები და იაპონელი მორაგბეებს აღმოჩნდნენ მზად იმისათვის, რომ იმ კონკრეტულ თამაში, იმ ერთ კონკრეტულ დღეს სამხრეთ აფრიკის ნაკრებისთვის მოეგო. იმ სამხრეთ აფრიკის ნაკრებისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ, თამაშამდე გავიდა ისე, რომ პირველი ტაიმის შემდეგ პრემიერული ქულა განაღდებული ექნებოდა. იაპონელებმა გამოიჭირეს განწყობაზე. იაპონიაში რაგბი ჩვენზე უფრო სწრაფი ტემპებით ვითარდება პირდაპირ, ვთქვათ, იაპონიის ნაკრები, კლუბების ნაკრები
უკვე თამაშობს სუპერ რაგბიში და იძენს სერიოზულ გამოცდილებას და აქედან გამომდინარე იაპონია ფიქრობ ლოგიკურად შეძლო ის რომ იმ კონკრეტულ თამაშს კიდევ ვიმეორებ. ეხლა შეიძლება 10-დან 10 მოუგოს სამხრეთ აფრიკა, მაგრამ მოულოდნელობის ეფექტი გამოიყენა და ის ერთი თამაში ჩემი აზრით მოიგო ლოგიკურად. და მე მჯერა რომ შორს არ არის ის დღე, როდესაც ჩვენ მოვდგებთ ავსტრალიის ნაკრებს. მეც მჯერა იმისი რომ საქართველოს ნაკრებს ხშირი პრაქტიკით რაც უკვე დაწყებული არის, თუნდაც იმით რომ ჩვენ ივნისში წელს უკვე ივნისში მნიშვნელოვანი ტესტები გვაქვს ფიჯი, ტონგა, სამოა, სადაც უკვე ვითამაშეთ და რამდენიმე წლის წინ ეს იყო წარმოუდგენელი რომ ფიჯის, ტონგა, სამოას ეთამაშა ჩვენთან ტესტ შეხვედრა. დღეს რეალობაა. კი ბატონო, და გარდა ამისა მივდივართ და ივნისში ვეთამაშებით არგენტინას პირველი დონის გუნდს, ნოემბერში ამ ჩვენი დონის გუნდების პარალელურად ვეთამაშებით უელსის ნაკრებს და როდესაც ჩვენ პირველი დონის გუნდებთან ხშირად თამაშობ, იძენ ცოდნას, გამოცდილებას, იზრდები და მერე უკვე ამ გუნდის დამარცხება აბსოლუტურად შესაძლებელი ხდება. ანუ თქვათ რეალურია უკვე ის, შეიძლება ეს ტესტ შეხვედრები იყოს ჩვენთვის რაღაც ეტაპზე ერთგვარი გამოცდაც. რა თქმა უნდა, ექვსიერის წარმომადგენლებს სხვა შორის აქვთ ეს მიდგომა, რომ ჩვენ თქვენ როგორ მიგიღოთ ექვსიერში, მაშინ როდესაც არასოდეს არ დაგიმარცხებიათ პირველი დონის გუნდი. აი გაძლევთ და აქ, ნუ ეს უკვე ჩვენი მოთხოვნა არის და მსოფლიო რაგბი გვერდში გვიდგას, გვაძლევს შანსი იმისას, რომ ექვსიერის მიღმა ვეთამაშოთ ამ პირველი დონის ქვეყნების წარმომადგენლებს და აქედან გამომდინარე ვიზრდებით ჩვენ მათთან თამაშით. 2019-ში უკვე მსოფლიო თასზე ისევ მოგვიწევს უმაღლესი დონის გუნდებთან თამაში და კიდე უფრო გავიზრდებით და მერე ვნახოთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ დადგება ის დღეც, როდესაც საქართველოს დაამარცხებს პირველი დონის ნაკრებს, ოღონდ მე რატომღაც მგონია, რომ ეს სტუმრად გაგვიჭირდება და აი მაშინ, როდესაც მსოფლიო რაგბი იმ გადაწყვეტილებასაც მიიღებს, რომ ეს პირველი დონის გუნდები ჩამოიყვანოს ჩვენთან თბილისში და ათამაშოს თბილისში. და ზურა აქვე საკმაოდ საინტერესოა, როგორია თქვენი მოსაზრება? ხშირად თქვა ჩვენი უცხოელი კოლეგები წერენ, რომ ექვსმა ერთმა რაღაც ეტაპზე ამოწურა საკუთარი თავი და სიახლე საჭიროა. თქვენ როგორ თვლით, ანუ დაძველდა ეს ფორმატი? მე რომ ვიყო ექვსიერის წარმომადგენელი და ნუ თუნდაც ფინანსური თვალსაზრისი მაინტერესებდეს, მე ვფიქრობ, რომ აი ვეთანხმები ერთ-ერთი ჟურნალისტს, აღარ მახსოვს ვისი, დაწერილი იყო ეს და იმას ვიმეორებ, თვითონ იტალიისთვის და თვითონ ექვსიერისთვის საჭიროა, რომ ექვსიერის კარები გაიხსნას. გუნდმა როდესაც იცის, რომ თუ გავა ბოლო ადგილზე, ის გავარდება, ან ყოველ შემთხვევაში ქვედა დივიზიონიდან პირველ ადგილოსანთან ექნება გადათამაშება და ექნება გავარდნის შანსი, იბრძოლებს კბილებით, გააკეთებს ბევრად უფრო მეტს იმისათვის, რომ არ გავიდეს ბოლო ადგილზე. ეხლა იტალია როგორი ანგარიშითაც არ უნდა დამარცხდეს ყველა თამაშში, არაფერს არ კარგავს, გარანტირებული აქვს ის, რომ გაისადაც იქნება ამ ექვსერში და ეს ჩემი აზრითაც იმ ჟურნალისტის მოსაზრებას ვეთანხმები, თვითონ იტალიისთვისვე არის ცუდი. და ნუ თუ მიხვდებიან ექვსერშიც ამას და მოგცემენ შესაძლებლობას იმის, რომ პირდაპირ არ ჩავანაცვლოთ და ვითამაშოთ გადათამაშება, ჩვენთვისაც ბევრად უკეთესი იქნება, იმ იტალიისთვისაც უკეთესი იქნება. თუ გაჯობებენ იმ გადათამაშებაში, კი ბატონო, და ისევ იტალია ეთამაშებს და ნებისმიერ შემთხვევაში არც არაფერი ფინანსური ზარალი ამ ექვსერსაც არ მიადგენ. ძალიან დიდი მადლობა. მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი ჩემი კოლეგა ზურაბ ქსოვრელი იყო. მაშასე ერთად უკომაგოთ საქართველოს ნაკრებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსეთის გუნდთან ჩვენ კვლავ გამარჯვებულები ვიქნებით. ეს შეხვედრა 12 მარტს გამართება. მანამდე კი ძალიან ბევრი საინტერესო სპორტული სიახლე გველის, მათ შორის დღეს განვითარებული მოვლენების შესახებ უკვე 22 საათზე და 20 წუთზე ჩვენს მიმოხილვაში ვისაუბრებ. ასე რომ მედროებით გამშვიდობები, თქვენ კი კიდევ ერთხელ მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.